ახალი საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. ეს არის ახალი 6-ე სტუდიაში თქვენთვის თამთა სანიკიძე მუშაობს. დიმიტრი შაშკინის ახალი გუნდი თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნების ვინაობა ცნობილი გახდა. მინისტრმა შაშკინმა თანამშრომლებს გატარებული საკადრო ცვლილებები გააცნო. მინისტრის პირველი მოადგილე გახდა აკაკი სეფერთელაძე. შაშკინის მოადგილე იყო განათლების სამინისტროშიც. თავდაცვის მინისტრის მოადგილეები ასევე იქნებიან დათა ახალაია, მაია სიფრაშვილი და დავით ნარდეა. მანამდე სიფრაშვილი საშჯელ აღსრულების დეპარტამენტში შაშკინის ხელმძღვანელობის დროს მისი მრჩეველი იყო. ნარდაია კი თავდაცვის სამინისტროს ეროვნული თავდაცვის აკადემიას ხელმძღვანელობს. ცნობილია გაერთიანებული შტაბის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ვინაობაც. ამ პოსტს სოსო თოფურიძე დაიკავებს, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე იყო. თავდაცვის სამინისტროს ადმინისტრაციას კი გენრიეტა მუმლაძე ხელმძღვანელებს. უმეტესობა მათგანი არის ბატონი შაშკინის თანამშრომლები განათლების სამინისტროდან, რომლებიც მას მოყოლოდნენ ჯერ კიდევ საჯარო აღსრულების დეპარტამენტიდან. ამასთან ერთად ძალიან იუმორისტული შეიძლება იყოს ბატონი კოკა საფერთელაძის დანიშნვაც, რომელიც იყო მოწოდებული, რომ მეტი კომფორტი შეექმნა მასწავლებლებისთვის, ალბათ მეტ კომფორტს ახლა არმიაში შექმნის. თუ ქართუ ჯგუფის აქციების გასაყიდად გამოცხადებული აუქციონი არ გაუქმდება, მაშინ აქციების უცხოელი მფლობელები საქართველოს წინააღმდეგ საერთაშორისო დავას დაიწყებენ. ეს გაფრთხილება მთავრობას ქართუ ჯგუფის უცხოელი აქციონერების ადვოკატებმა მისცეს. ისინი დღეს თბილისში ჩამოვიდნენ და ქართველ ჟურნალისტებს შეხვდნენ. უცხოელ მესაკუთრეთა ინტერესების დამცველები ხაზს უსვამენ, რომ ბიძინა ივანიშვილი ქართუ ჯგუფის აქციონერი არ არის და მას არცერთ აქციონერთან კავშირი არ აქვს. ადვოკატების განმარტებით ქონება სწავს 16 მფლობელი, მათ შორის 14 უცხოური, ორი კი ქართული კომპანია. იურისტები ხელისუფლებას აუქციონის სასწრაფოდ შეჩერებას თხოვენ. შეგახსენეთ, რომ აუქციონის ვადა ხვალ საღამოს 6 საათზე ამოიწურება. ბიძინა ივანიშვილი ბიძინა ივანიშვილს არ ეკუთვნის ქართუ ჯგუფის არცერთი აქცია. იგი ასევე არ ფლობს არავითარ წილს ქართუ ჯგუფის უცხოურ კომპანიებში და ამრიგად ქართუ ჯგუფის აქციები არანაირად არ არის დაკავშირებული ბიძინა ივანიშვილთან. ასე რომ იგი არ არის ქართუ ჯგუფისა და არც ქართუ ბანკის ბენეფიციარი მესაკუთრე. ჩვენ სურს მოუწოდებ საქართველოს ხელისუფლებას შეწყვიტოს აუქციონზე ქართუ ჯგუფის 16 აქციონერის აქციების გაყიდვა, რადგან ეს ხვისი ქონებაა. იმ შემთხვევაში თუ საქართველოს ხელისუფლება არ შეისმენს ჩვენს განცხადებას და იგი იძულებითი აუქციონის გზით მაინც გააცხვისებს ქართუ ჯგუფის აქციებს, მაშინ ეს შეფასდება როგორც უცხოური ინვესტიციების ექსპროპრიაცია და უცხოელი ინვესტორები და კომპანიები, რომლებსაც ჩვენ წარმოადგენთ, დაიწყებენ საერთაშორისო სამართლებრივ დავას საქართველოს სახელმწიფო წინააღმდეგ. ქმედება, რომლის მიზანი ჩემი განეიტრალება, ასე შეაფასა ბიძინა ივანიშვილმა მენეჯმენტ სერვისისთვის გასართობ კომპლექს ციცინათელოს ჩამორთმევა. ქართული ოცნების ლიდერის თქმით, ცენტრი დოტაციური იყო და რეალურ მოგებაზე არ მუშაობდა. შეგახსენებთ, რომ ეკონომიკის სამინისტრო მენეჯმენტ სერვის კომპლექსის მართვის უფლება ჩამოართო, მიზეზად კი ხელშეკრულების პირობების არ შესრულება დაასახელა. ახლა ციცინათელოს ახალი დირექტორი ხავს, რომელიც გურიის გუბერნატორის მოადგილეა. კომპლექსის ტერიტორია კი დილიდან ჟურნალისტებისთვის დახურულია. დაცვის სამსახური მედიის წარმომადგენლებს ტერიტორიაზე არ უშვებს. ეკონომიკის სამინისტროსა და მენეჯმენტ სერვის შორის ხელშეკრულება 2011 წლის 11 მაისს გაფორმდა. ამ ხელშეკრულებით გასართობი კომპლექსი ციცინათელა მენეჯმენტ სერვის 59 წლიანი მართვის უფლებით გადასცეს. ჩვენს ხელისუფლებას შევილე ყველაფერი და ახლა ჩვენს გამოსვლაში თქვი, რომ ესენი მაქსიმალური განცდა აქვთ იმის, რომ რაც არის ჩემს ირგვლივ ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობდნენ და მუშაობდნენ ძალიან წარმატებით და ეს ორგანიზაცია გახდა დოტაციური, რაც მინ შემიკითხეთ ციცინათელას, რომელიც მართავდა ციცინათელა, რომელსაც ავაშინეთ და აშენდა და დაფუძნდა, გადაეცა სახელმწიფოს, როგორც უნდა მოხდეს, ქველმოქმედებით ეს ხდება. სამართავასაც ჩვენ ვითხოვდით, რომ მათ ვემართათ, მაგრამ რამდენადაც ციცინათელა როგორი გასაოცარი ძალიან არ უნდა იყოს, დღესაც დოტაციური გახლავთ. ვერ ინახავს თავის თავს, იმიტომ რომ ძალიან დაბალია გადასახადები იქ ბილეთის თავის მოხსნებობაში და ესე შემდგომ. მას შეიძლება განახლება და ესე შემდგომ. დოტაციური იყო ეს ორგანიზაცია და ყოველწლიურად დამატებით ვეხმარებოდით, მაგრამ ეხლა ისე დაჭირდა და გაუჭირდათ, რომ მაგას აღარ დაეძებენ და არაფერს არ აგდებენ, როგორიც როგორმე შეაჩერონ ივანიშვილი. ძალიან ძალიან შეშინებულია სააკაშვილი და სწორედ შეშინებულია, ვერ გააჩერებს.
ვიდინა ივანიშვილი სალომე ზურაბიშვილთან თანამშრომლობას არ გამორიცხავს ჟურნალისტებთან საუბრისას კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრის განვლილი პოლიტიკური გზა დადებითად შეაფასა და თქვა რომ ზურაბიშვილს უახლოეს დღეებში შეხვდება. ამავე ინტერვიუს დროს ივანიშვილი სტრასბურგში საქართველოს თემაზე გამართულ დებატებსაც გამოეხმაურა და ზოგიერთი მედია საშუალება ინფორმაციის დამახინჯებაში დაადანაშაულა. კოალიციის ლიდერის თქმით ამ დებატების დროს იყო მის მიმართ კრიტიკაც, თუმცა ევროპარლამენტის დეპუტატების დიდმა ნაწილმა საქართველოში მიმდინარე წინა საარჩევნო გარემო უარყოფითად შეაფასა. პირადად ამდიჯერმე გამოვთქვი ქალბატონ სალონის მიმართ ჩემი სიმპათიები და დღესაც შემიძლია გავიმეორო, რომ ამ ქალბატონს აქვს ძალიან საინტერესო წარსული მათ რიცხვში ის, რაც ჩვენს ხელისუფლებაში, ის ნაწილი, რაც მან ჩვენ ხელისუფლებაში მოღვაწეობის დროს გაჩვენა, ის გახლავთ ძალიან პრინციპული ქალბატონი, რაც შეიძლება დღემდე ჩვენს პოლიტიკას. ამიტომ მე არ გამოვიცა უახლოეს დღეებში შეხვედრაც მოახერხებოდა და რამე განვითარებდა. დადგენება იყო ძალიან კარგი, ძალიან პოზიტიური ქვეყნისათვის, მე არ ვიტყვის ჩემთვის, ძალიან პოზიტიური ქვეყნისათვის და ძალიან მძიმე სააკაშვილისათვის. ამისთვის დაჭირდა მას ეს სპექტაკლი, რაც გაითამაშა და ნახეთ როგორი პროფესიონალი მაწყვარა, მარტო ეს სპექტაკლი ნახეთ, თითქოს ამოერთო იქ პრემიერ-მინისტრი და პრეზიდენტი, როგორ თამაშობენ და როგორ უნდათ მოატყუონ მთელი საქართველოს მოსახლეობა, თითქოს ამოერთო და როგორ მეანგრეა იქ ცოცხლებს ხმარობს ეს პრეზიდენტი ამ სიტყვებით, მაგრამ ისეც რომ შესაძლებელი იყო, გააზრებული იყო ეს მაგის ლექსიკიდან ეს საუკეთესოა, როგორ დღეში ჩააგდო მან თითქოს ოპოზიცია ეს სპექტაკლი დაჭირდა იმისთვის და მე ეს ასიეს ტელევიზიამა, რუსთაიორმა და იმედმა და ამას ატრიალებდნენ და სხვათა შორის მომზადებული იყვნენ ძალიან და რეალტივის კარგად ეხმარებოდა და აჩვენებდნენ საქართველოს მოსახლეობას, რომ მოხდა კატასტროფა კოალიციის და ოპოზიციის აბსოლუტურად პირიქით. სტუდენტური თვითმმართველობების სახელისუფლებო კონტროლი ამ თემით დაიწყო დღეს ბიძინა ივანიშვილმა ახალგაზრდებთან გამოსვლა. კოალიციის ლიდერი პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ახალგაზრდული ფრთის დეკლარაციის დამტკიცებას დაესწრო. ახალგაზრდების საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართვა, მათი დეპოლიტიზირება, ხარისხიანი განათლების ხელმისაწვდომობა და პროფესიის მიხედვით ყველას დასაქმება. ასეთია მთავარი პუნქტები დეკლარაციის, რომელიც დღეს დამტკიცდა. სწორედ ეს დოკუმენტი გახდება ახალგაზრდობის თემაზე კოალიციის მომავალი სამოქმედო გეგმა. დეკლარაციის მიღება ამდე კონფერენციის მონაწილეებმა სოციოლოგიური კვლევის შედეგებით წარმოადგინეს თემაზე, რა სჭირდებათ ახალგაზრდებს და როგორია მათი პოლიტიკური აქტივობა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ქართული ეს არ არის შემთხვევითი, რომ ახალგაზრდობა გამოთიშულია დღეს რეალურად ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრებიდან და არა მარტო ახალგაზრდობა, საერთოდ რაც ხდება ქვეყანაში, ყველა მთელი პოლიტიკა ქვეყნის დღეს აგებულია ერთი კაცის იდეოლოგიაზე და მხოლოდ ერთი კაცის მედებებს და მის მომავალს ემსახურება რეალურად. ახალგაზრდები, რომლებიც ისტორიულად მუდამ იბრძვიან საკუთარი განსხვავებული აზრისათვის, პირდაპირ ინსტიტუტებში ჩაგრებიან და იცემებიან ისინი საკუთარივე მეგობრებისგან. აი ეს არის იმ გაუაზრებელ პოლიტიკაში, აი ეს არის გააზრებული, აი ეს არის დანერგილი. და ამის საფუძველზე არაფერი არ შეიძლება აღმოცენდეს და არაფერი არ შეიძლება განვითარდეს. განსხვავებით დღევანდელი ხელისუფლებისგან, პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო დღეს წარადგენს ალტერნატიულ ხედვას, კონცეფციას, რომელიც იქნება ორიენტირებული ახალგაზრდებზე, მათი შესაძლებლობების და უნარჩვევების გამოყენებაზე ჩვენი სამოქალაქო საზოგადოების განვითარებაში და იმ კონკრეტულ მიდგომებზე, როგორც სოციალური დათვის კუთხით ისე არაფორმალური განათლების, რაც ჩვენ პრიორიტეტულად მიგვაჩნია. ვინ არის გოგონა რეალტივის მიკროფონით, რომელიც 8 ივლისს მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს მუშაობის საშუალებას არაძლევდა? ტელეკომპანია რეალტივის საინფორმაციო პორტალ ნეტ გაზეთთან საუბრისას ანა ბორჩხაძესთან კავშირს საერთოდ უარყოფს. ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურის პროდიუსერი ამბობს, რომ ვინმე ბორჩხაძე, რომელიც მეცხრე არხის ჟურნალისტ ნათია როყვას გასართობ ცენტრ ციცინათელოში პროვოკაციულ კითხვებს უსვამდა, მათი თანამშრომელი არ არის. ტელევიზიის პროდიუსერმა ისიც არიცის, როგორ აღმოჩნდა ბორჩხაძის ხელში რეალტივის მიკროფონი და ჟურნალისტობის დამადასტურებელი ბარათი. დღეს რეალტივის საინფორმაციო სამსახურს მეცხრე არხი თავადაუკავშირდა, თუმცა ტელევიზიის თანამშრომლებმა ჩვენთან საუბრისას განაცხადეს, რომ ვიდეო მასალა არ უნახავდა ფაქტის შესახებ საერთოდ არაფერი იციან. პროვოკაციული კითხვების გარდა ვინმე ანი ბორჩხაძე ნათია როყვას ტელევიზიაში მუშაობის დამადასტურებელ ბარათსაც თხოვდა. შემთხვევა ქობულეთში გასართობ ცენტრ ციცინათელას ტერიტორიაზე მოხდა, სადაც როყვა სიუჟეტის მოსამზადებლად იყო მისული. ძალიან გთხოვთ, კადრებს ვიღებ, ძალიან გვეჩქარება და მიშლი ხელს მუშაობაში. არ პასუხობ კითხვებს. არ პასუხობ კითხვებს. ხომ ვიცოდე ვინ ხარ? ძალიან გთხოვთ. ახალი და გვარი ხომ ვიცოდე? ნიკო, იქნებ კადრები გადავიღოთ. მე არა ვარ კომპეტენტური კომენტარი გავაკეთო ამაზე. ჩვენამდე დაურეკო ანგურამ დონადეს ესე შემთხვევაში. ბატონ გურამს გამორთული აქვს ნომერი, იქნებ რაღაცნაირად დაგვეხმარო. რეალ ტივი ჟურნალისტი არის, ვინც ჩანდა კადრებში? კიდევ ერთხელ შემიგეკითხა, რომ არა ვარ კომპეტენტური ამ თემასთან დაკავშირებით.
როდის გარდაიცვალა 21 წლის პატიმარი და რატომ გადაასვენეს ის ქსნიდან გლდანის ციხეში, ეს კითხვები ისევ უპასუხოდ რჩება უფლებადამცველებისთვის. დილიდან ნანა კაკაბაძე და გელა ნიკოლაიშვილი საპატიმროს ადმინისტრაციას მიხელ ბაზაზიანის ჯანმრთელობისა და გარდაცვალების საბუთებს თხოვდნენ. იმ მოტივით, რომ მსჯავრდებულის გვარი ბაზაში არასწორად იყო ჩაწერილი, უფლებადამცველებმა ჯანმრთელობის ცნობა დაგვიანებით მიიღეს. გარდაცვალების ცნობის მისაღებად კი ადმინისტრაციამ ბაზაზიანის ოჯახი სამოქალაქო რეესტრში გაგზავნა. ოფიციალური ცნობით პატიმარი მიხელ ბაზაზიანი გულსისხლ ძარღვთა დაავადება მიმსხვერპლა, თუმცა საშალო ხსრულების სამინისტროს მიერ გავრცელებული ამ ინფორმაციის არ შეერა ბაზაზიანის ოჯახს. პატიმრის სახლობლები ფიქრობენ, რომ მსჯავრდებული მოკლულია. ამ ვერსიას ისინი იმ არგუმენტითაც ამყარებენ, რომ ცხედარს ექსპერტიზა მათ გარეშე ჩაუტარეს. რო იჭიმება, იმიტომ რომ გვარში იყო შეცდომა, ბაზაზიანის მაგივრად ჩვენ სხვა გვარი ქონდაო, რაღაც ასოში იყო განსხვავებაო და ამიტომ იდენტიფიცირებას ვახდენთო. მაშინ თუ ეს იდენტიფიცირება ხდებოდა, როგორ მოხდა პატიმრის გაკვეთა, პატიმარზე დასკვნის გაცემა, იმ გვარით რა გვარითაც არის გაცემული დასკვნა და ასე შემდეგ, აშკარა არის, რომ ერთის მხრივ საშელახსრულების დაწესებულება, კონკრეტული დაწესებულება თავს არიდებს იმ მასალების გადმოცემას, რომელიც ჩვენ მოვითხოვეთ. 21 წლის პატიმრის გარდაცვალებით დაინტერესდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაც. ორგანიზაცია მიხელ ბაზაზიანის ოჯახს ალტერნატიული ექსპერტიზის ჩატარება შესთავაზა. გარდაცვლილის სახლობლები თანახმა არიან, თუმცა ერთი პირობით, ექსპერტიზა რუსთავის და არა თბილისის ექსპერტიზის ბიუროში უნდა ჩატარდეს და მას ერთი დამოუკიდებელი ექსპერტიც უნდა დაესწროს. მე მინდა რომ მოვითხოვ ექსპერტიზას, კი, მაგრამ მინდა რომ ჩამოვიდნენ ორი ექსპერტი რუსთავში, დაიყვანონ რუსთავში მორგში თვითონ და იმასაკნან. მეც იქ დავესწრები და დაამტკიცონ რომელია მართალი და რომელი არ არის. სახალხო დამცველი კი გლდანის ციხეში ბუნტისა და პატიმრების დაღუპვის შესახებ ინფორმაციას კიდევ ერთხელ უარყოფს. დღეს ომბუდსმენმა ციხეში განმეორებით ჩატარებული მონიტორინგის შედეგები გამოაქვეყნა. გიორგი ტუღუშის წარმომადგენლები საშალო ხსრულების დაწესებულებაში მეორედ მას შემდეგ შევიდნენ, რაც პატიმრების ბუნტისა და სპეცნაზის შეყვანის შესახებ სხვადასხვა საშუალებით ინფორმაციის გაგრძელება რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდა. ომბუდსმენის განმარტებით მისმა თანამშრომლებმა შეამოწმეს გლდანის მერვე დაწესებულების ყველა კორპუსი, შეხვდნენ პატიმრებს, თუმცა არეულობა და სპეციალური დანიშნულების რაზმის შეყვანა არც ერთმა მათგანმა არ დაადასტურა. ტუღუში ამბობს, რომ მონიტორინგის შედეგად ფიზიკური ზეწოლის კვალი არც ერთ მსჯავრდებულზე არ გამოვლინდა. ამავე შემოწმების დროს სახალხო დამცველის აპარატი დაინტერესდა, გარდაიცვალა თუ არა ბოლო დღეებში გლდანის ციხეში პატიმარი, თუმცა სახალხო დამცველი ამბობს, რომ მსჯავრდებულებმა არც ეს ინფორმაცია არ დაადასტურეს. ზაქარია ქუცნაშვილის მამამ ციხის საკანი დატოვა. 4-წლიანი პატიმრობის შემდეგ ომარ ქუცნაშვილი დღეს გაათავისუფლეს. ყოფილი პატიმარი 2-დღიანი რეაბილიტაციის შემდეგ ჟურნალისტებს შეხვდება და განცხადებას გააკეთებს. შეპეტსე გეოინჟინერინგის ხელმძღვანელ ომარ ქუცნაშვილს დამკვეთის სახსრების მითვისებასა და დოკუმენტების გაყალბებაში ადანაშაულებდნენ. იგულისხმება, მდინარე გლდანულაზე გაზის გამტარი მილის სარეაბილიტაციო სამუშაოები. ეს სამუშაოები თავის დროზე სწორედ ქუცნაშვილის კომპანიას შეუკვეთეს. ზაქარია ქუცნაშვილი ამბობს, რომ მამის დაკავება თავის დროზე პოლიტიკური მოტივით მოხდა. დღეს განთავისუფლდა მამა უკანონო პატიმრობის 4 წლის თავზე. თქვენ ისრო მამას ცილს წამებდნენ მითონ დამკვეთის სახსრების მითვისებაში და ამისათვის ყალბი სანგარისერო დოკუმენტების დამზადებაში. ამ დროს სასამართლო პროცესზე თავად დამკვეთი გამოცხადეს ხო ამერიკული ორგანიზაცია ათასწლეულის გამოწვევის კორპორაციასა სამთავრობო სააგენტო და მათ განაცხადეს, არაფერი არ მიუთვისებია, ჩვენ კმაყოფილი ვართ, მადლიერი ვართ, პირიქით მამოგება შეიმჩნევდნენ ხარისხიან ჩიასრულა დაკვეთილი სამუშაოები. ამის გამო სასამართლო იძულებული გახდა გაემართლებია მამა დამკვეთის სახსრების მითვისების ბრალდების ნაწილში, მაგრამ რახან შეკვეთილი იყო მისი უკანონო პატიმრობა, ამიტომაც მაინც დამნაშავეცნეს საანგარიშო დოკუმენტების ყალბად გაფორმებაში. შეიცვალა თუ არა წმინდა სინოდის გადაწყვეტილება. მართლმადიდებელ ხელმომწერთა საორგანიზაციო კრებული მეუფე იობის ეთანხმება და აცხადებს, რომ სინოდის განჩინების ტექსტი ხელისუფლების მომხრე ეპისკოპოსებმა შეცვალეს. საუბარია გადაწყვეტილების იმ ნაწილზე, რომლის მიხედვით ეკლესია მთავრობას მიმართავს და სთხოვს აიდი ბარათების ალტერნატივა მოიფიქროს. თუ საშიში არ არის აიდი ბარათი, რატომ ითხოვა საპატრიარქო მისი ალტერნატივა წერია სამგორდიან განცხადებაში, რომელიც კრებულის წევრებმა დღეს გაავრცელეს. დოკუმენტში ავტორები საერთაშორისო გამოცდილებასაც იშველიებენ, სადაც აიდი ბარათები საეკლესიო იერარქების მიერ აკრძალულია. კრებულის წარმომადგენელთა განმარტებით, სინოდის ბოლო სხდომამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ეკლესიაზე ხელისუფლების გავლენა დიდია.
ასთან სხვადასხვაობა ეს ძალიან ისე ზოგადი ნათქვამია რა, პრაქტიკულად ისინი ხდებიან ამ მოთხოვნის სიმართლეს ჭეშმარიტებას და ამ კუთხით იყო სწორედ მოთხოვნილი, მაგრამ დაკნინებული იყო შემდგომ როგორც მეუფე იობმა გუშინ საკვირაო ქადაგებაში განმარტა და მე ეჭვი არ მეპარება წინა წლის მაგალითის შემდეგ, იმიტომ რომ აშკარად გამოჩნდა პატრიარქი, როცა ასე ვთქვათ ღაღადებდა რომ ვეტო დაადეთო ეპისკოპოსები გარკვეული როგორ მოიქცნენ ამ შემთხვევაში, დარწმუნებული ვარ რომ სინოდის კრების შემდეგ ამ სიტყვებს ისინი ჩასვავდნენ შიგნით და ასე ვთქვათ აი ესეთ მანიპულაციით მოახდენდნენ როგორც ითქოს ელექტრონული მართველობის კეთილად შეფასება. განცხადება, რომ აიდი ბარათებზე სინოდის გადაწყვეტილება შეცვლილია, პირველმა მეუფე იობმა გააკეთა. რუსის საკათედრო ტაძარში საკვირაო ქადაგების დროს მან მრევლს კიდევ ერთხელ მოუწოდა არ აიღონ ელექტრონული ბარათები. ნაწყვეტი ამ განცხადებიდან. პატრიარქმა თქვა, რომ ბარათი არ არის ანტიქრისტეს ბეჭედი, თუმცა რადგან არსებობს ხალხში აზრთა სხვადასხვაობა, მოითხოვოს მთავრობას, რომ გასცეს ალტერნატიული ბარათები, ანუ ბარათები ჩიპების გარეშე. საღამოს კი ტექსტი შეიცვალა და ითქვა, რომ ეს არ არის ანტიქრისტეს ბეჭედი, ამიტომ ისე აღება თითქოს ნებადართულია. ხალხი ახლა გაუგებრობაშია. ხელისუფლება ითვალისწინებს სექტანტების გადაწყვეტილებებს, მაგრამ არ ითვალისწინებს ჩვენსას, განაცხადა მეუფე იობმა ქადაგებისას. ქადაგების ამსახველი ვიდეო მასალა სამოყვარულო კამერით არის გადაღებული და ის უკვე გავრცელდა ინტერნეტში. სიმონტე იყო გადაჭიმული კამარასთან დაკავშირებით და ბოლოს ის ფაქტობრივად ჩამოვარდა. ოქში შეეძლო და შემდეგი სიტყვები. რომ აიდი ბარათი არ არის ანტიქრისტეს ბეჭედი, მაგრამ რათა ხალხში არსებობს აზრთა სხვადასხვაობა, მოეთხოვა მთავრობას, რომ გასცეს ალტერნატიული სამართალი ჩიპების გარეშე. ოქში შეიტანა შემდეგი სიტყვები, რომ აიდი ბარათი არ არის ანტიქრისტეს ბარათი, ანტიქრისტეს ბეჭედი, აქედან გამომდინარე შეიძლება მისი აღება. და იქვე ამბობენ მე, რომ ახალ ხალხში ასეთ სხვადასხვაობა არსებობს, მოეთხოვოს მთავრობას ალტერნატიული სამართალი, თუ ეს შესაძლებელია. სამსახურის მაძიებელთა აღსარიცხა დასაქმების სამინისტრო ტექნიკურად მზად არის. 15 ივლისიდან სოციალური მომსახურების სააგენტოს 3000-მდე აგენტი ტრენინგს გაივლის და 25 ივლისიდან საქართველოს მოსახლეობას კარდაკარის პრინციპით აღრიცხავს. აგენტები სპეციალურ ანკეტებს შეავსებენ, სადაც კითხვები ინტერესის სფეროსა და განათლებას შეეხება. ბაზაში დასაქმებული ადამიანებიც მოხვდებიან, რომლებსაც გასხოვებული სფერო აინტერესებთ. დასაქმების მინისტრი ამბობს, რომ ადამიანებს, რომლებსაც უმუშევრის სტატუსი ექნებათ, გარკვეული დროის შემდეგ სახელმწიფოსგან დახმარება ეს მიიღებენ, თუმცა როდის უცნობია. უმუშევარი ადამიანების შესაძლებლობების გასარკვევად დაგეგმილია ტესტირებების ჩატარებაც. ეს მოხდება ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოს რესურსით, იმიტომ რომ ჩვენ ყავს უამრავი თანამშრომელი მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომელიც ბუნებრივია კარგად ისნობენ თითოეულ რაიონს, თითოეულ ქალაქს, დადიან ისედაც ოჯახებში, როდესაც ხდება სოციალური დაუცველთა ბაზის გადამოწმება. ჩვენ უნდა დავდოთ სურათი გეოგრაფიის, ასაკის, პროფესიების, განმეორებების მიხედვით, ვინ არიან ეს რაოდენობით უმუშევარი ყოველ და რა რეგიონებში ტრიალებს, რა ასაკში ტრიალებს დაახლოებით. იმისთვის რომ დავიწყოთ კურნალობა, უნდა ვიწყოთ დიაგნოზი, რა ხდება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ჰოსპიტალური სექტორის კვლევა გამოაქვეყნა. კვლევის შედეგ მააჩვენა, რომ სოციალური დაზღვევის ბაუჩერული სისტემიდან რეგიონულ სისტემაზე გადასვლამ სადაზღვევო კომპანიებს საშუალება მისცა მონოპოლისტი პროვაიდერები გამხდარიყვნენ. არასამთავრობო ორგანიზაციის დასკვნით შედეგად პაციენტებმა დაკარგეს საშუალება, რომ სოციალური დაზღვევის პროვაიდერი ან საავადმყოფო თავადვე შეარჩიონ. ლევაში განხილულია ჰოსპიტალურ სექტორში დღესდღეობით არსებული მდგომარეობა, მიმდინარე რეფორმა და გამოწვევები. აღსანიშნავია, რომ საქართველოში დღეს მიმდინარე რეფორმის შედეგად შენდება ახალი მრავალპროფილიანი საავადმყოფოები, რომლებიც ცვლის ძველ საავადმყოფოებს. ეს ახალი საავადმყოფოები აღჭურვილია თანამედროვე აპარატულით, რაც უდაოდ პოზიტიური მოვლენა. საჭიროა უფრო მეტი ყურადღება ხელისუფლების მხრიდან, მუდმივი მონიტორინგი აი ამ საფრთხეებისა, რომელიც ჩვენ თავგასწმული გვაქვს ანგარიშში და შესაბამისი რეაგირება თუ სიტუაცია ამას მოითხოვს. კახა კუკავა ოპოზიციას გაერთიანებისკენ მოუწოდებს. მიზეზი სახელმწიფო აუდიტის მიერ დაკისრებული ჯარიმა. ბოკუჩავა მოგელაძის უწყება რეალური ოპოზიციური პარტიების დევნით არის დაკავებული. აცხადებს თავისუფალი საქართველოს ლიდერი და ამბობს, რომ აუდიტის მიერ დაკისრებული ჯარიმას არ გადაიხდის. შეგახსენეთ, რომ სასამართლომ კუკავას პარტიის შემომწირველები 284.845 ლარით დააჯარიმა. თავისუფალი საქართველოს ლიდერი ოპოზიციურ პარტიებს მიმართავს და მოუწოდებს ხელისუფლების ქმედებების წინააღმდეგ ერთად იმოქმედონ და თავისუფალი არჩევნები ეს პროცესები ერთად წარმართონ.
დაჯარიმა გუშინ კონტროლის პალატამ თავისუფალი საქართველოს 300,000 ლარით და გარდა ამისა დაჯარიმებული იქნა კიდე ერთი ქართული ოცნების კოალიცია. თავისთავად დაჯარიმებულის ნუსხაც ძალიან საინტერესოა, რომ ხელისუფლებას არ უჩნდება რატომღაც არანაირი კითხვები არც ეროვნულ დემოკრატიული პარტიის და არც დემოკრატიული პარტიის და კიდე რამდენი დემოკრატიული პარტია არის თვითონ მაგათ ფლანგზე არც ერთის მისამართით. ეს თავისთავად უკვე მეტყველებს იმაზე, რომ ეს ფინანსური სანქციები რეალურად არის პოლიტიკური სანქციები. ეს იყო მორიგის საჩვენებელი ინკვიზიციური პროცესი, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ სახელმწიფოში არ არის კანონის უზენაესობა და ფაქტობრივად მართვსაჯულება არ ხორციელდება. სამოქალაქო ფრონტი ახალგაზრდებს თხოვს ხელისუფლების შესაცვლელად გაერთიანდნენ. ჯაბაჯიშკარიანმა დღეს ჟურნალისტებისთვის პრესკონფერენცია გამართა და თქვა, რომ ხელისუფლება არჩევნების გაყალბებას აპირებს, რასაც მისი გაერთიანება ყველა მეთოდით შეეწინააღმდეგება. ჯიშკარიანის თქმით, ყველა ახალგაზრდას შეუძლია სამოქალაქო ფრონტის ოფისში მივიდეს და გაერთიანება შეუერთდეს. უამრავი ახალგაზრდა მზად არის ჩაერთოს სააკაშვილის რეჟიმის დამთავრების პროცესში. ჩვენ ხსნით დროებით ოფის რუსთაველის 14 ნომერი, ეს არის გამოცხადებული, ეს ადგილი ზუსტად, ეს ოფისი სასტუმრო მერიოტის მოპირდაპირე მხარე, სადაც ნებისმიერ ახალგაზრდას შეუძლია მოსვლა, ჩვენ გვერდში დადგომა, საქმის გვერდში დადგომა იმ საქმის, რომელიც გულისხმობს სააკაშვილის რეჟიმის დამთავრებას. ახალი მემარჯვენები მონოპოლიების წინააღმდეგ კამპანიას განაგრძობენ. ფიქრიაში ჩიხრაძე დღეს ჟურნალისტებს შეხვდა და ანტიმონოპოლიურ გეგმაზე ესაუბრა. მემარჯვენების ლიდერის განმარტებით მონოპოლია ბიზნესთან ერთად ქვეყნის დემოკრატიის განვითარებისთვისაც დამღუპველია. ჩიხრაძე მონოპოლიურ მისწრაფებებში ბიძინა ივანიშვილსაც ადანაშაულებს და ამბობს, რომ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს მიხელ სააკაშვილის მონოპოლიის ჩანაცვლება უნდა. სააკაშვილი არეგუება იმას და მას აქვს სურვილი, რომ შეინარჩუნოს მონოპოლიური მდგომარეობა პოლიტიკაში, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ ასევე მონოპოლისტური მიდრეკილებები აღმოაჩნდა მსხვილი კოალიციური გაერთიანების ხელმძღვანელს ბატონ ივანიშვილს და მას სრულად სურს ჩაანაცვლოს სააკაშვილის მონოპოლიური მმართველობა და მისი სახით შეიქმნას ახალი მონოპოლიური მმართველობა უკვე რამდენი წლის განმავლობაში. მერე ამაზე კიდე ეტყობა თავის ტკივილი და ნერვების წყვეტა შემდგომში მოუწევს საქართველოს მოსახლეობას, თუ ეს რეალურად განხორციელდა. ეს არის ახალი 6-ზე, განვაგრძობთ გამოშვებას. დასატყველი ვენახები და განადგურებული მოსავალი გურჯაანის რაიონის სოფელ ჩუმლახში სტიქიის შედეგებს ითვლიან. 20 წუთს გაგრძელებულმა სეტყვამ ადგილობრივებს ახნავს ათასზე მიწები გაუნადგურა. ზარალის დამდგენი კომისია უკვე შექმნილია. სოფელ ჩუმლახში მცხოვრები ომარ ბურდიაშვილი 1 ჰექტარი ვენახიდან წელს 7 ტონამდე ყურძნის მოსავალს ელოდა, თუმცა წუხანდელმა ძლიერმა სეტყვამ ვაზი მთლიანად გაუნადგურა. გლეხი ამბობს, რომ სტიქიამ, რომელიც 20 წუთს გაგრძელდა, ის მოსავლისა და შემოსავლის გარეშე დატოვა. ეხლა ძირითად დაშიანდა ვენახები, ვისაც აქვს ვენახები გაფუჭდა, სიმინდი, ლობიო, ყველაფერი, წლის მოსავალი თითქმის გადაუარა ერთ-ერთ რა. თუ აღარ გამოდგება არაფერში. ბურდიაშვილების მდგომარეობაში აღმოჩნდა გურჯაანის რაიონში მცხოვრები გლეხების უმრავლესობა. სეტყვამ, რომელსაც თან ძლიერი ქარიც ერთოდა, ვენახებთან ერთად ატმის ბაღები, სიმინდი და ბოსტნეული კულტურა მთლიანად გაანადგურა. ეს ძლიერი ქარი იყო, რომ ხეებს აწვენდა, წუთებს და ამტვრია. ვენახი თითქმის 60%-ზე მეტი წასულია ხელიდან. და რა ვიცი, სიმინდი უნდა ქონდეს, აღარ ვიცი. უყურებთ, რომ გოგირას ფოთოლი საერთოდ აღარ აქვს. ლობიოს აბსოლუტურად გამხმარი, უკვე გამხმარი იყო პოპოკი, უკვე უნდა დაგვეგლიჯა, მაგრამ აქაც მიწასთან ჩაიშა, მიწაზე გაიფანტა ეს ლობიოს მარცვალი, ჩაიშალა პოპოკი. ყველაფერი განადგურებული არის. გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ამბობენ, რომ შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც დღესდილიდან მოსახლეობაში სტიქიისგან მიყენებულ ზარალს ითვლის. დღესდილიდან გამგეობაში სამუშაო ჯგუფი წასულია სოფელში, ადგილზე სწავლობს რეალურ ვითარებას და ამის შემდეგ გახდება ცნობილი, თუ რა ზარალი მიაყენა მოსახლეობას გუშინ მოსულმა სეტყვა. ზარალის ოდენობა რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი, თუმცა მიიღებს თუ არა დაზარალებული მოსახლეობა დახმარებას, ჯერჯერობით უცნობია. ავარია ლანჩხუთში სოფელ წყალწმინდა საგზაო მაგისტრალზე დიდი სიჩქარით მოძრავი სატვირთო ავტომანქანა ამობრუნდა. სატრანსპორტო საშუალება თურქულ კომპანია ვერჯაინ ნეკლიათს ეკუთვნოდა. შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია. მიმდებარე ტერიტორიაზე მხოლოდ თევზით მოვაჭრეთა ფარდულები დაზიანდა. სატვირთო მანქანას თურქეთიდან აზერბაიჯანში სარეკლამო ბანარები მიჰქონდა. ტრეილერი მოდიოდა ჩქარით ტემპით, ამ მოსახვევი რაღაც გამოჩინდა. გადავუცდა აგრიშკა, გავუცდა რა ბახ გაადინა და კოტრიალი თითქმის მოფრინავდა იქ.
უბედური შემთხვევა მოხდა საჩხერეში ბავშთა სახლის ხელმძღვანელი ელექტროენერგიის ტრანსფორმატორზე მომხდარი აფეთქებისას დაიწვა მურმან ჩადუნელს მეორე ხარისხის დამტრობა აქვს მიღებული. დაზარალებული მომხდარში ენერგოპრო ჯორჯიას თანამშრომლებს ადანაშაულებს და მათი მხრიდან გამოვლენილ უყურადღებობაზე საუბრობს. ბრალდების ადრესატი კი აცხადებს, რომ ჩადუნელი ელექტრიკოსის მისვლას არ დაელოდა და ტრანსფორმატორს უნებართვოდ შეეხო. არის მათი წვლილიც ამ საქმეში დანაშაული იმის გამო, რომ ჯერ ერთი უნდა გამოეგზავნათ სპეციალისტები და იმათ უნდა შემოწმებინათ ეს რა ხდებოდა საერთოდ ამ ელექტროენერგიის გამორთვასთან დაკავშირებით. მეორე მე ვთვლი, რომ თვითონ ეს ტრანსფორმატორის მოწესრიგებული უნდა ყოფილიყო და მაგრამ სამწუხაროდ სანამ ჩვენი ენერგეტიკოსი მივიდა ადგილზე, რომელსაც ჰქონდა უფლება შესულიყო და გაეკეთებინა ის სამუშაო, მაგრამ თვითონებურად უარყოფინა ამ ადამიანმა დაზიანების ფირმების მცდელობა, რის გამოც ასეთი შემთხვევა მოხდა. სენაკის მკვიდროს გადაუდებელი ოპერაცია სჭირდება სულიკო ჭავამ დახმარებისთვის ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს მიმართა. ჭავა ამტკიცებს, რომ დახმარების ნაცვლად სენაკის გამგებელმა მას სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. სულიკო ჭავა სოციალურად დაუცველია. საკუთარი საცხოვრებელი ფართის არ ქონის გამო ის უკვე რამდენიმე წელია ახლობლებთან ცხოვრობს. დეტალების გასარკვევად მეცხრე ახის გადამღები ჯგუფი დღეს სენაკის გამგებელს დაუკავშირდა, თუმცა ჟურნალისტი და ოპერატორი მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში საერთოდ არ შეუშვეს. ფოქსიო დამიწეს კარი ჩადგა პოლიცია. დაანწოფი ვალის სიმსივი დაავადებული ვარ, ერთი ოპერაცია მაგალითებული, მეორე მკეთის ოპერაციას გასაკეთებელი მაგ და თარმა ყდატრებას არ მაქცეს. დამოდინებიჯერ მიუმართე და გამომაგდეს გარე. ხალბატონი გამგეობაში, აი ამ გამგეობაში, გამგებელთან მიბრძანებულა, სენაკის გამგებელთან, ბატონ თენგიზ ადამიანთან, ხოლო მას ეს ადამიანი გამოუგდია. ეგრეთ წოდებულ შავ სიაში შეტანილი შოუ ბიზნესის წარმომადგენლები ნატო მეტონიძე, მაია ჯაბუა, ნინი ქარსელაძე, ანსამბლი ქუჩის ბიჭები, ლიზა ბაგრატიონი, ასევე ანსამბლი ფორტე, რატომ აღარ ჩანან ისინი სცენაზე და რატომ არ იწვევენ კონცერტებში მონაწილეობის მისაღებად? რასაც ხადებენ თავად მომღერლები და რას უკავშირებენ ამ ფაქტს? ნახეთ ვრცელი რეპორტაჟი დღეს 21 საათზე მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. მე უკავშირებ ვთქვათ საკანში სიარულს, მე უკავშირებ ყველგან ღიად დაფიქსირება ჩემი პოზიციესა, მე უკავშირებ ვთქვათ ჩემ პოზიციას ამა თუ იმ საქმიანობასთან დაკავშირებით. მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, მე არასდროს არც ერთი პარტიის წევრია ყოფილარ, მე არასდროს არც ერთ პარტიაში შესვას არ ვაპირებ, მაგრამ მე ყოველთვის შევეცდები, რომ დავაფიქსირო ჩემი აზრი. შეიძლება ის იყოს არ იყოს ჭეშმარიტებასთან არანაირ კავშირში. პირველივე ესეთი საჯაროდ დაფიქსირებული ჩვენი პოზიციის შემდეგ ვიგზენი, ანუ შედეგს არ დაუყოვნებია. თავიდანვე დაიწყო ეს რაღაც, რაც შევიწროება ქვია, რასაც პრობლემში ჭხირების ჯოხების გაჭხირა ქვია და ანუ ეს პირველი მე მომბო აპრილის სანამ 7 ნოემბერი მოხდებოდა, მანამდე პერიოდს ვამბობთ, მანამდე არანაირი პრობლემა პირიქით, ძალიან სასურველი მომღერლები ვიყავით მათთვის. გამოშვებას უცხოეთის სიახლეებით განვაგრძობთ. 9 ივლისი რუსეთში გლობის დღედ გამოცხადდა. ბოლო მონაცემებით კრასნოდარის მხარეში წყალდიდობამ 171 ადამიანი შეიწირა, მათგან 159 ქალაქ კრიმსკში დაიღუპა. ადგილობრივი მოსახლეობა და ოპოზიცია მომხდარ ტრაგედიაში ხელისუფლებას ადანაშაულებს. ისინი ამბობენ, რომ ნებერჯაევსკის წყალსაცავი როსნეფტის მილსადენისა და პუტინის აგარაკის გადასარჩენად გახსნეს, რის გამოც კრიმსკი მთლიანად დაიტბორა. საგანგებო სიტუაციების მართვის სამინისტრო უკვე აღიარებს, რომ მოსახლეობა მოსალოდნელ საფრთხეზე ინფორმირებული არ იყო. ასეთი ძლიერი წვიმა ჩვენთან ხშირადაა, მაგრამ დინარეში წყალი საერთოდ არ მატულობს ხოლმე. ეს მხოლოდ მაშინ ხდება, როდესაც კაშხალს ხსნიან. რაც არ უნდა ილაპარაკონ, რომ ასე არ არის, მთელმა ქალაქმა იცის, რომ წყლის რეზერვუარი გახსნეს, რომლითაც ნოვოროსიის კი მარაგდება. ჰააგაში ბოსნიელი სერბი გენერლის სასამართლო პროცესი განახლდა, რადგან ლადიჩი 1995 წელს სრებრენიცაში მომხდარი გენოციდის ორგანიზება შეაჭმიდანელი, რა დროსაც 8000-ზე მეტი მუსლიმანი მოკლეს.
Srebrenicas tragedia meore msoplio omis shemdeg Evropashi qvelaze mashtabur sasaklaod aris aghiarebuli. Radko Mladichi 2011 წელს დააკავეს და სამხედრო ტრიბუნალს გადასცეს. გენერალს სამუდამო პატიმრობა ემუქრება. Kopianani Bashar Assadtan shekhvedrit kmaqopelia gaerosa da Arabta Ligis spetsialuri tsarmomadgeneli Damaskoshi Siriis prezidenttan shekhvedras gulaghtilsa da konstruktsiuls uzodebs. Shekhvedris mtavari tema 6 punktiani samshidobo gegmis realizatsia iqo. Ananis ganmartabit Assadtan akhal shetakhmebas miaghtia, tumtsa detalebi ar daukonkretebia. Molaparakebis paralelurat Siriashi sheyaragebuli dapirispireba artqdeba. Marto dges samtavrobo zalebsa da meambokheb shori shetakebas 100 meti adamiani emsxvebla. And ways and means of doing so. ჩვენ ძალადობის შეწყვეტის აუცილებლობასა და გზებზე ვიმსჯელეთ. ამ საკითხზე მივახციეთ შეთანხმებას, რომელსაც შეერაღებულ ოპოზიციასაც გავაცნობ. შეხვედრაზე ასევე ყურადღება გავამახვილე პოლიტიკური დიალოგის გაგრძელების მნიშვნელობაზე, რასაც პრეზიდენტი დაეთანხმა. Kopiananisa da Bashar Assadis shekhodris paralelurad Moskovshi Siriis opozitsia chavida stumrebi Rusatis sagareo sakmeta ministroma miigo. Opozitsionerebi Sergei Lavrovtan shekhodrit kmaqopilebi darchnen. Eronuli sabchos tsevrebi amboben rom Rusati pirobas izleba Bashar Assadis rejims mkhari ar dauchiros. بس في قوه غير وطنيه ماشي اسادის პოზიცია უფრო ნათელი და განსხვავებული გახდა მოსკოვი ასადის რეჟიმს მხარს არ უჭერს და მზად არის კრიზისიდან გამოსვლის პოლიტიკური გზა იპოვოს ასადის პრობლემა სირიის დიდი პრობლემის მხოლოდ პატარა დეტალია Инциденте, რომელიც ესპანურ ტრადიციულ ფესტივალზე მოხდა, ორი ბრიტანელი და ერთი ამერიკელი ტურისტი დაშავდა პამპლონაში გამართული ყოველწლიური სან ფერმინის ფესტივალის შედეგად. კორადის დაწყებამდე ხარები არენისკენ მიმავალ ქუჩებში გაცივდნენ და რამდენიმე მაყურებელი გადათელეს. სან ფერმინის ფესტივალი უკვე 7 დღე აგრძელდება კორადის საყურებლად პამპლონაში ათასობით ტურისტი ჩადის. 1924-დან 2009 წლამდე ფესტივალზე ხარები სირბილს 15 ადამიანი ემსხვერპლა. Monaco's prince მეუღლესთან ერთად გერმანიაში ოფიციალური ვიზიტით იმყოფება. სამეფო წყვილს პრეზიდენტის სასახლეში პრეზიდენტმა და პირველმა ლედიმ საპატიო დახვედრა მოუწყეს. მოგვიანებით კი სტუმრებს საგარეო საქმეთა მინისტრმა უმასპინძლა. გიდო ვესტერველემ Monaco's პრინცი და მისი სამხრეთ აფრიკელი მეუღლე გემით გააცეირნა. სამეფო წყვილის გამოჩენას ნაპირზე შეკრებილი ჟურნალისტები და ფოტოგრაფები ელოდნენ. ახალი 6 ამი დასრულებულია მე გემში დაბავით 21-ზე კი თქვენ თავის საინფორმაციო გამშვებაგე.